ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღის 10 წლის საიუბილეო საღამო გაიმართა აკაკი ხორავას სახელობის თეატრში. აზდაკის ბაღი დაარსების დღიდან აერთიანებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებსა და პროფესიონალ მსახიობებს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის ლევან მგალობლიშვილის გადაწყვეტილებით აზდაკის ბაღს აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი მიენიჭება. ძალიან ბედნიერები ვარ, ძალიან ვღელავდი, დღევანდელი დღეც შედგა და რა ვიცი, ვულოცავ ყველას 10 წლის იუბილეს ამ თეატრისას და იმედია, რომ ძალიან მალე უკვე სოხუმში ვითამაშებთ. აზდაკის თეატრს მიენიჭა აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი და მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო თითოეულ წევრს ამ დიდ ოჯახს ეს გადაწყვეტილება და მიხარია, რომ ეს გადაწყვეტილება წინ უძღვის დღევანდელ თარიღს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ აზდაკის ბაღი, თეატრი, რომელიც უკვე 10 წლის გახდა, ესეთი ინტეგრირებული თეატრი, გახდება სახელმწიფო მხრიდან მხარდაჭერილი იქნება. ვულოცავ ამ თეატრს, მის კოლექტივს და წარმატებას უსურვებ, რასაკვირველია, მე ვფიქრობ, რომ მალე აფხაზეთში ერთად ვიზეიმებთ კიდე არაერთ იუბილეს.